რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შინაგან საქმეთა სამინისტროს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე კახა კოჟურიძისა და ლევან იზორიას შეხვედრა. საუბრის თემა ბათუმში მომხდარი ინციდენტი იყო. თამარ ჩიხლაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. თამარ, გაკეთდა თუ არა განცხადებები შეხვედრის დასრულების შემდეგ? დიათორნიკე განცხადება გააკეთა მხოლოდ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარემ კახა კოჟურიძემ. შეხვედრა დაახლოებით 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. კახა კოჟურიძე ამბობს, რომ მან მიიღო გარკვეული გარანტიები შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილისგან ლევან იზორიასგან, თუმცა მის ძირითად კითხვებზე პასუხები კვლავ გაუცემელი დარჩა. კახა კოჟურიძე მოუწოდებს კიდევ ერთხელ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ დროულად დაინტერესდნენ იმ ფირით, რომელიც წაიშალა და რომელზეც უნდა იყოს ჩაწერილი ინციდენტი, რომელიც მოხდა გუშინ ბათუმში და ამ ფირის აღდგენა არის შესაძლებელი. კოჟურიძე ამბობს, რომ აუცილებლად უნდა დადგინდეს იმ ორი პირის ვინაობა, რომელიც მოთხოვა მაღაზიის ამ კომპანიის მეპატრონეს ამ ფირის წაშლა. კახა კოჟურიძემ ასევე შეაფასა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გუშინ გავრცელებული ვიდეომასალა და განაცხადა, რომ ამ ვიდეომასალას მისი ეჭვები არ გაუქარწყლებია, რადგან ვიდეომასალაში ნათლად ჩანს, რომ გარკვეულ შეხვედრას აქვს ადგილი აჭარის შინაგან საქმეთა სამმართველოს უფროს ვალერიან თელიასა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მძღოლს როიმ ფარტენაძეს შორის. ჩვენი ინფორმაციით განადგურდა ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულება, რომელიც ასახავდა ის ინციდენტის დროს განვითარებულ მოვლენებს და ასევე დღემდე აი ყოველ შემთხვევაში ამ მომენტამდე რა ინფორმაციაც მაქვს, არ ხდება იმ მნიშვნელოვანი ინფორმაციის ამოღება, თუ როგორ მიდის სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პოლიციელები იმ შენობაში, სადაც ეს ვიდეო თვალი არსებობდა და რომელთა მისვლის შემდეგაც წაიშალა ის კადრები ინციდენტ, რომელიც ასახავდა ინციდენტს. ამ კადრებმა გააძლიერა რა ეს ეჭვები, იმიტომ რომ იქ ჩანს ფიზიკური შეხვდა-შემოხვდის კადრები. თავად ის ფაქტი, რომ ჩერდება პოლიციელი და აი მოქალაქე კონკრეტულ მოქალაქესთან ესეთ ურთიერთობას შედის, მე ვფიქრობ სისხლის სამართლის კოდექსის თუ არა ეთიკის კოდექსის დარღვევას ნამდვილად წარმოადგენს. როგორც გითხარით, შეხვედრის შემდეგ კომენტარი არ გაუკეთებია შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს, თუმცა დღეს სამინისტროში კიდევ ერთი შეხვედრაა დანიშნული კახა კოჟურიძე დაახლოებით საღამოს 8 საათზე უკვე გენერალური ინსპექციის წარმომადგენლებს შეხვდება. მადლობა თამარ, პირდაპირ ეთერში თამარ ჩიხლაძე.